ბრალში მიწერია, რომ ვაპირებდი ტრანსციმბირული ექსპრესის აფეთქებას. და ეს ილაპარაკა პუტინმა, რომ ვიღაცამ რო გაიცინა ამაზე, მე თვითონ ასაცილოა, რომ რა გაცინებთო, მანდ შეიძლება თქვენი ნათესავი მჯდარიყო მაგ მატარებელში და რაღაც. ხო და ნუ ხო და გარდა მაგისა ხო, ეხა ეს რევოლუციებიც რო ავიღოთ, ხო? ყირგიზეთიდან დაწყებული, მერე უკრაინა, მოლდოვაში ეხა რევოლუცია არ იყო, მაგრამ ნუ ყველგან დავდიოდით იმითი, რომ ეგ მე ვთვლი, რომ როგორც ხატავდნენ, ეგ კი არ არის. ეგ ჩვეულებრივი ამბავია, ხო, რომ შენი გამოცდილება გადასცე ყველა იმ დემოკრატიისთვის მებრძოლ ხალხს, რომელსაც მაგ მომენტში ეგ ჭირდება, იმიტომ რომ ჩვენც ხო სინამდვილეში მას მივიღეთ. მოკლედ რევოლუციების გამავრცელებელი კაცი ხარ. ხო, ვარ.